მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე მის წამყვანი თემინა საიძეო, გასულ კვირას კულტურის მინისტრმა თია წულუკიანმა სახელმწიფო მესხეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობების ნაწილის შანტაჟი დაასდობრალი დავნახავებიც კი უწოდა დაბალი ხელფასებზე. ბოლო რამდენიმე წელია ამავე თეატრის მსახიობები არაერთხელ საუბრობენ და ამ თემების ირგვლივ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ამავე თეატრის მსახიობი მანიჩა გოგოლაური იქნება. მოგესალმებით. მოგესალმებით. ვისაუბროთ ბუნებრივია იმ პრობლემებზე, რა პრობლემებიც დღეს თეატრში დგას და პირველი კითხვა ჩემი იქნება, რა მდგომარეობა არის დღეს თეატრში, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური გახდა ამ საკითხებზე და პრობლემებზე საუბარი. კარგი, დღესაგებია. მოდი მასში ცოტა პოზიტიური თემით დავიწყოთ, რა ხდება თეატრში. თეატრში ხდება ის, რომ ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, გავხსენით საშემოდგომო სეზონი, ვიყავით ყაზახეთში, ქალაქ აქტაურში თეატრალურ ფესტივალზე, საიდანაც წამოვიღეთ ქალის როლის საუკეთესო პრიზი. ეგ რაც შეეხება პოზიტიურ განწყობას და გაწერილია ოქტომბრის და ნოემბრის გეგმა, როგორ უნდა და რა სპექტაკლები უნდა ვითამაშოთ წლის ბოლომდე. ახლა რაც შეეხება პრობლემებს, საზოგადოებამ ასე თუ ისე იცის ამ მედიაში გავრცელებული ინფორმაციის საშუალებით, რა ხდება. ხდება ის, რომ უბრალოდ ჩვენ გაზაფხულის შემდეგ ველოდებით სახელფასო დანამატს, ხელფასების მომატებას, ეგრეთ წოდებულს. ველოდებით ასევე და ველოდებოდით ასევე, სანამ მინისტრი არ გვიცხადებდა საპარლამენტო ტრიბუნიდან, რომ რემონტი წელს აღარ ჩატარდება, სრული რეაბილიტაცია, რემონტი ბევრი აღიქვამს ისე, რომ რაღაცა კარფანჯარა უნდა შეიცვალოს ან სახურავი გამოიცვა. არა, აქ იყო ლაპარაკი თეატრის სრული რეაბილიტაციაზე, სრულ გადახალისებაზე, ტექნიკური თუ მატერიალური ყველანაირზე, მარტო კარკასი უნდა დარჩენილიყო. როგორც ვიცოდით ჩვენ და ინფორმაცია ქონდა ნამსახიობებსაც, ჩვენს ხელმძღვანელობასაც, აგვისტოს თვეში უკვე უნდა დაგვეცალა თეატრი, მაგრამ განგვიცხადეს სექტემბრის დასაწყისში, რომ თეატრის რემონტი გადაიდო და თურმე გადაიდო მომავალი წლის ბიუჯეტისთვის. და ზუსტად არ ვიცი, მე როგორც ვიცი და ამ გაზაფხულზე ვნახეთ ჩვენ ყველა მერთად კულტურის ოფიციალურ, კულტურის სამინისტროს ოფიციალურ საიტსაც ედო, რომ მთავრობის დადგენილებით ჩვენი თეატრი და კიდე რა ორი თეატრი აღარ მახსოვს ზუსტად, წლევანდელ ბიუჯეტში იყო ჩასმული სარეაბილიტაციო თანხებისთვის. რატომ მოხდა, როგორ მოხდა, რა მიზეზები იყო, ეს ჩვენთვის უცნობია. მინისტრმა ამავე საუბრისას თქვა, რომ არის გარკვეული ტურბულენტობა თეატრში და აი მაინტერესებს თქვენი როგორც ერთ-ერთი მსახიობი, წამყვანი მსახიობი თეატრის, როგორ გესმით მისი ეს ნათქვამი, რა ტურბულენტობას გულისხმობს ქართულ თეატრში? მართლა არ მესმის თეატრში, ანუ არის რაიმე აქტიური მსჯელობა ამ საკითხებზე თუ რას ფიქრობთ? ჩვენ თეატრში ყოველთვის გვაქვს აქტიური მსჯელობა ჩვენს ხელმძღვანელობასთან. ჩვენ როდესაც ჩვენი უშუალო მინისტრი, რომელიც კულტურას კურირებს და კულტურის მინისტრია, ჩვენ გვჯერა მისი ნათქვამის. და როდესაც ჩვენი მინისტრი დიდი ტრიბუნიდან აი აქ ჩვენი თეატრის სცენაზე მესხეთის საზოგადოებასთან, ჩვენს მაყურებელთან ამბობს, რომ მომავალი წლიდან ეს თეატრი ჩაისვება სარეაბილიტაციო და დაიწყება თეატრის რეაბილიტაცია, მაგ საკითხის ირგვლივ მსჯელობთ შიგნით. თქვენ ხომ არა გაქვთ ინფორმაცია, ვეკითხებით ჩემ ხელმძღვანელობას, ვეკითხებით ესე რომ შეკვირდა მინისტრი, იქნებ თქვენ რა გითხრათ რამე, მაგრამ როდის იწყება, რომ ჩვენს გვინდა გაგვეხარდება, რომ ნორმალურ გარემოში შევიდე და სპექტაკლის მერე ონკანზე თბილი წყალი მაინც მოდიოს, რომ ხელპირი გადავიბანო, ან ელემენტარული ტექნიკური საშუალება ქონდეს ცოტა უკეთესი. გვინდა და ვოცნებობდით, რომ აა წელს იწყება, გვიხარო და ყველას და ეგ გულის ტკივილი გამოხატეთ. ეგ დავაფიქსირეთ. და აქ არისო არა მარტო თეატრის ამბავზე, თეატრში კი კარგია გალამაზებულ შენობაში ყოფნა, მაგრამ ცოტა მშიერი კუჭით ცოტა ძნელია იქ გალამაზებულ შენობაში საქმის კეთება. ამასაც დაგპირდნენ, ამაზეც გაგვეხარდა, რომ გაზაფხულიდან სადღაც მარტისთვისდან უკვე ჩვენ მომატებული ხელფასი უნდა აგვეღო. ველოდებით
ველოდებით, ნუ აგვისტოში გავედით შეშუებულებაში, საშუებულებო პერიოდი, არაფერი არ ხდება არსად, აი სექტემბერი დაიწყო, სექტემბერი ეხა გაბრაზებულ გულზე, მშიერი და მოტყუებული სახიობი თუ რამეს იტყვის, ეს რატო აღიქმება რაღაც შანტაჟად და რაღაცა სხვა ენაზე ლაპარაკად, ვერ ხვდები, იმიტომ რომ აი აქვე კითხავთ, მოდი, თქვენ გულისხმობთ მინისტრი ასე თქვა, ალბათ მე, იმიტომ რომ მე გავაკეთებს გავსი კომენტარი, რომ თუ ეს პრობლემები არ მოგვარდებათ ხო, ძველ სპექტაკლებში აღარ ვაპირებ და ახალ სპექტაკლებში მონაწილეობის მიღებას, რომ ჩემი მოქალაქეობრივი და როგორც ჩემი მსახიობის კონკრეტულად მე ჩემს თავზე ვილაპარაკე და მე არ მითქვამს, რომ კოლექტივი გაიფიცება და რაღაცა მასიურ შიმშილობას მოაწყობ და არა, მე უბრალოდ ჩემი კონსტიტუციის რაც მოვალდებულებს როგორც მოქალაქეს კონსტიტუციის ფარგლებში ვთქვი, რომ პროტესტის ამ ფორმას მივმართავ. არ მსგავსი რამეს არ უნდა მეთქვა და მეთქვა, რომ რა კარგია რომ მატყუებთ, მადლობა ამ ტყუილებისთვის, თუ რა უნდა მეთქვა, მაგას ვერ ხვდები და უბრალოდ საწყენია შევთვისას და თლიანად ვინც ხვდება და ვინც ეს კომენტარი გაიგო, ჩემ სირგული ვინც არის, ყველას გაუპირდა, იმიტომ რომ არა ვარ ჩვენის ხალხი, ხა რაღაცა პოლიტიკური კუთხით რაღაცას მიუდგეთ. მე ჩემს ნამუშევარს და ჩემს ჯამაგირს ვითხოვ და ვითხოვ იმ გარემოში მუშაობას, რაც 21 საუკუნეში ადამიანს ეკუთვნის. სხვა ჩვენ არაფერი არ მოგვითხოვია. აი მისიო თქვენთ უმადურობა არის, როდესაც კრიტიკულ პოზიციას აფიქსირებ სამუშაო გარემოზე ან მიცემულ პირობაზე. აი თქვენი აზრით რამდენად არის ეს ის, რომ შეზღუდოს მინისტრ რამდენად აქვს მინისტრის სურვილი, რომ შეზღუდოს რაღაცა გამოხატვის თავისუფლება, კრიტიკული აზრი, კრიტიკული პოზიცია? ხო, აი ეგ უკვე როგორი მომენტია, იცი, მართლა არ ვიცი და მაგ დებატებში არ ვიცი, ხა ზეწოლები რაც ხა მინისტრმა რაც ტრიბუნიდან, საპარლამენტო ტრიბუნიდან განცხადება გააკეთა, მე პირადად ჩემს თავზე ვიტყვი, რამე რეაგირება ან რამე ესეთ ზეწოლა არ მოჰყოლია ამას. ეთყობა ეს იყო თვითონ მინისტრმაც თავისი უკმაყოფილება გამოთქვა, რომ როცა დაგპირდით რამეს, მოითმინეთ, შეგისრულებთ. უბრალოდ დღეს არის ისეთი მდგომარეობა ქვეყანაში, ყველამ კარგად ვიცით. ყველანაირი ფიალა მოთმინების არის ავსებული. ხალხი აღარ რჩება ქვეყანაში, გადის ქვეყნიდან ხალხი და ვინც დავრჩი და ქვეყანას არ ტოვებთ, ჩვენ მაინც მოგვაქციონ ყურადღება. ამაზე გვაქვს ჩვენ პრეტენზია და ამაზე გვტყივა გული, თორემ ეხა ვინ რამდენ პროცენტს აიღებს საპარლამენტო არჩევნებზე და ვინ რუსთავაზე შიმშილობას დაიწყებს და ვინ რა კოტით შევიდა პარლამენტში და ის სულ არ გვაინტერესებს. აი ხშირად ამობენ ხოლმე, რომ მსახიობები ბევრ ამას უნდა ითმენდეს, კიდე მოითმენეთ, კიდე მოითმენეთ. ხო, ნუ კომუნისტების დროს იყო ეგრე, უნდა შიოდეს, წყუროდეს, ციოდეს. აი ბოლოს და მაშველი არ მოსდიოდეს, არ ვიცი. ბევრ პრობლემას აწყობთ მსახიობები, როგორც ჩანს, მეტომეტეს ალბათ რეგიონში მომუშავე მსახიობები განსაკუთრებით, როდესაც თქვა დედაქალაქთან შედარებით შესაძლოა არ იყოს რაღაცა მეტი შესაძლებლობა მეტი. კი, რა თქმა უნდა, ერთ თეატრზე ვარ გამოკიდებული და ერთ თეატრზე ხა რაღაცა ნაწილი, ძალიან მცირედი ნაწილი არის თოჯინების თეატრში, ორი თეატრი გვაქვს სულ ხა ქალაქში და ისეთ რეგიონში, ბორჯომს არ ჩავთვლით სახალხო თეატრი და ბორჯომშიც იგივე თოჯინების თეატრი. სხვა თეატრი ამ რეგიონში არ არის. ეს ჩვენი დრამატული თეატრი ემსახურება თლიანად რეგიონს და თოჯინების თეატრი თავის რაიონს და თავის მუნიციპალიტეტს. ნუ რაღაცა ნაწილი, ძალიან მცირედი ნაწილი პარალელურად მუშაობს თოჯინების თეატრში და რაღაცა შეღავათი აქვთ იმ ადამიანებს, ვინც მარტო ამ თეატრის ხელფასზე ასე ვთქვათ და სხვა არაფერი აქ შოუს ვერ წაიყვან, რაღაცა გასართობი გადაცემების წამყვანად ვერ წახვალ, იმიტომ რომ თვითონ ადგილობრივი მედიასაც არ აქვს იმის საშუალება, როგორც ჩვენ ვართ, ისე ადგილობრივი მედიაც მწირი დაფინანსებით. უბრალოდ აი ამ პირობებში ძნელია უბრალოდ არსებობა, მაგრამ როცა აკეთებ შენ საქმეს, გეუბნებიან მოსაზღვრე თეატრი ხარ, ადგილობრივი კადრი ხარ, შენ უნდა შეინარჩუნო თეატრი, იმიტომ რომ მოწვეული მსახიობი ჩამოვა, 2 წელიწადი, 3 წელიწადი გაჩერდება, მერე უკეთეს საშუალებას რამეს დახავს და უბრუნდება უბრალოდ თავის ქალაქს. საწყენია უბრალოდ რა, როდესაც 20 ჩემ თავზე ვიძახი, 27 წელიწადია ამ თეატრის მსახიობი ვარ.
აი ფინანსური პრობლემები მანუჩა რომ დამყოფილა და ჩვენ სამხრეთში როგორ არ ყოფილა კაცო გავუშუქებია აი მაინტერესებს რამდენად ყოფილა ან არის დღეს თეატრი ისეთ მდგომარეობაში რომ შესაძლოა ფინანსური პრობლემების გამო დასიდატოს რაღაცა მსახიობა ან რამდენად ყოფილა მსგავსი პრობლემა გასულ პერიოდში კი გასულ პერიოდში იყო იმიტომ რომ ძირითადად ეს ეხება მოწვეულ მსახიობებს ძალიან მეწოდება ეს ხალხი გულის ტკივილით ვიძახი და ვამბობ იმიტომ რომ მე რაღაცა აგონიში ადგილობრივი კადრი ვარ და ელემენტარული ბინა მაქვს, სახლი მაქვს, კარი მაქვს და რაღაცა ბინის პრობლემა არ მიდგას ასე თუ ისე ჩემს ქალაქში. ის კაცი და ადამიანი, როდესაც ჩამოდის, ის ბინა უნდა იქირაოს, თქვენ იცით დღევანდელი ბინის ფასები ახალციხეში რა ფასებში იქირავდება ბინები. ზოგს ოჯახით, ზოგი ოჯახით ჩამოდის შვილით სოგი მეუღლესთან ერთად ჩამოდის, იმიტომ რომ მეუღლეც არტისტია და იმასაც იწვევენ პარალელურად, რომ იქნება რამე შეღავათი კონდეს ორ ადამიანს, როდესაც ერთობლივად მუშაობენ. ეს პრობლემებია. ახლა ახლანდელი მდგომარეობით თლათ ისეთი კატასტროფული ამბავი არ არის, რომ ვინმე ვაიდა ამის გამო თეატრი დატოვოს ან შიერი მოკოდეს, ასე თქვა, დუხეშად ვიძახი, მაგრამ მე ვიცი, რომ რამოდენიმე ადამიანი წელს ახლა უკვე შემოდგომით ფიქრობდა იმას, რომ იქნებ ისე ხომ არ ქრათ, რომ ბინის ქირა გამოვიყენოთ ტრანსპორტში და ვიაროთ თბილისიდან. და აქ ბინას ვეღარ წვდებიან უბრალოდ ისეთი ფასები, ისე აიწია ფასები, რომ ეგეთი საუბრები მოსმენილი მაქვს და ვიცი და ჯერჯერობით არ ვიცი, ნახოთ, მე ვიცი, რომ რაღაც თეატრი რაღაც მინიმალურსაც უხდის ქირის, სადღაც 100 ლარის ოდენობით თეატრი ეხმარება მოწვეულ მსახიობებს, მაგრამ მაინც არ ყოფნის, როდესაც 500, 600, 700 ლარს იღებ და 200, 250 ლარი მარტო თეატრის დაფინანსების გარდა ბინაში მიგდის და ყვებაში და კომუნალურში კიდე 1-200 ლარი, თქვენც კარგად იცით არითმეტიკულად სადმივალთ. საშუალო ხელფასები როგორც ამოცარ საკმაოდ დაბალია, ხო, თეატრებში. აი თქვენი ზით ასეთ პირობებში სახიობების ასე ვთქვათ განვითარებას რამდენად აქვს გასახანი, რამდენად შეიძლება ვთქვათ სახიობს რომ ასეთ პირობებში ვთქვათ ჩამოვიდეს, იმუშაოს, გასაგებია, გასაგებია თემა პროფესიულად. პროფესიულად გაზრდაფ სახიობისთვის ჯერ პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ საინტერესო რეჟისორებთან გიწევს მუშაობა. საინტერესო პარტნიორებთან გიწევს მუშაობა. თუ პროფესიულ გაზრდაზეა საუბარი. პროფესიულ გაზრდა გიწყობს იმაში ხელს, რომ კიდევ გცდის, რომ ჩადიხარ და ქალაქის სპექტაკლებს უყურებ. ეცნობი შენი კოლეგების ახალ ნამუშევრებს. ჩადიხარ სხვადასხვა რეგიონებში და ესწრები შენი მეზობელი თეატრების პრემიერებს. და როდესაც გზის პულიც კი არა გაქვს, რომ უბრალოდ ჩახვიდე და პრემიერას დაესწრო, რომელ პროფესიულ განვითარებაზეა საუბარი? ერთადერთი ჩვენი პროფესიული განვითარების და უკეთესი და უკარგესი შანსი გვეძლევა, როდესაც ნორმალური რეჟისორი ჩამოდის, თუნდაც რეჟისორ პედაგოგი და იმ ადამიანთან ერთი რეპეტიცია, ერთი ლექცია. ჩვენ შემოვიფარგლებით მხოლოდ ამით, იმიტომ რომ სხვა ჩვენ სადმე გავიდე და ვინმე თბილისის გინდა რუსთაველის გინდა მარჯანიშვილში გინდა თუმანიშვილში გინდა ოპერაში სპექტაკლს დაესრო, ეს არის ძალიან დიდი ფუფუნება ჩვენთვის. ელემენტარულია, ჩვენი მეზობელი თეატრია გორი, გორში ვერ მიდიხარო, შენი კოლეგები და შენი მეგობრების პრემიერებს დაესწრო და მიულოცვან რაღა, თუ მაინც და მაინც გასტროლით არ ჩახვედი და შენ არ ითამაშე იქ, მანამდე ვერ ნახულობ ადამიანებს. Ну, ძირითადად ეგ პრობლემია პროფესიული განვითარების თვალსაზრისით. ეგ ბაქს თუ ნორმალური რეჟისორი ჩამოვა და იმ რეჟისორთან ნაყოფიერად ვიმუშავებთ და ისე იმ დონეზე ვიმუშავებთ, რა დონეზეც სპექტაკლს და სპექტაკლის დაწყებას და დასრულებას, ნორმალურ დასრულებას ჭირდება. მე არ გულისხმობ, არის ხოლმე ესეთი ფორს მაჟორული სიტუაცია, როდესაც ჩამოდის რეჟისორი და სადაც ერთკვირაში სპექტაკლს აკეთებ და სპექტაკლი გამოდის. არის ეგეთი ამბებიც, მაგრამ ნუ ეს სხვა პრობლემებია კიდე. აი ამ საკითხებზე საუბრისას რამდენად აქვს ადგილობრივ თეატრს საერთო აზრი? რამდენად არის ეს ერთიანობა, რომ თქვა ეს პრობლემა, რომელიც დღეს დგას, კი, კი, რომელიც მინისტრმა დაასახელა, რამდენად იზიარებს ყველა მსახიობი ამ აზრს? ყველა მსახიობი იზიარებს აბსოლუტურად ამ აზრს, იმიტომ რომ
ან მეგულება მე ახლა ჩემს თეატრში, ჩემ კოლეგებში შინაგანად რომ ჩავხედო ყოველას გულში, არ მეგულება ადამიანი რომ ხელფასის მომატება არ სურდეს. ან ახალად გარემონტებულ თეატრში შესვლა არ სურდეს. სხვა ამბავია ვინ როგორ ამბობს ამას და ვინ რატომ იკავებს თავს, ან ვის უფრო მეტი დიპლომატი აქვს ჩემგან განსხვავები და ვინ უფრო მომთმენია და ვინ უფრო დამთმენი, აი მაგაზე ალაპარაკი. თორემ ყველას უნდა, როგორ არ უნდა, სულელი უნდა იყო, რომ ხელფასის მომატებაზე მიდოდეს ლაპარაკი და შენ იდგე ჩდილში და იქ ამათ რომ მოუმატებენ, მეც საყაბაბათანავა ერთად არა ვარ, მაგრამ არ არის ასე. კოლექტივში ერთიანები ვართ და ვიქნებით, მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ ეხა ზოგი ამბობს ასე, ზოგი ასე ამბობს. როდესაც დადგება სიტუაცია, რომ ასე კოლექტივი რაღაცას აპირებს, მერე გამოჩდება და თქვენც მიხვდებით მერე ვინ და რა დონის ერთობა ჩვენს კოლექტივში, მაგრამ მე ახლა ხმამაღლად ვაცხადებ, რომ სრული ერთობა ჩვენს კოლექტივში და იყო და იქნება აუცილებლად. აი ხშირ შემთხვევაში შიდა სამზარეულო რჩება შიდა სამზარეულოდ და ჩვეულებრივი რიგით მაყურებელი, როდესაც თეატრში მოდის რაღაც სპექტაკლის ანახავად, ვერ ხედავს თეატრის ფარდის მიღმა რა ხდება. ამ შემთხვევაში აი ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად მსჯელობს მაყურებელიც, მედიაც, მსახიობებიც ამ პრობლემაზე, რაც პრობლემით ამ შემთხვევაში მეცხადის სახელმწიფო დრამატულ თეატრში შეიქმნა. აი რა იქნება თქვენი სათქმელი თქვენი მოყვარულებისთვის, რომელიც ამ მოვლენებს ადევნებს თვალს და ხედავს? კი ბატონო, მე რასაკეთებს გვიწევს საუბარი დღეს. კი ბატონო, მე მინდა მივმართო ჩვენს ერთგულ მაყურებელს, იმ მაყურებელს, რომელიც არის მთელი საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო თეატრალური მაყურებელი და ეს მარტო ჩემი სიტყვები არაა, ეს არის ძალიან ბევრმა თეატრმა აღნიშნა, არა მარტო ქართველმა, უცხოელი დასებიც ყოლია სტუმრად და მესხეთის მაყურებელის გაზრდა და მესხეთის მაყურებელისთან ერთად თეატრის ყოფნა, ეს არის ერთობლივი ტანდემი, რომელმა ტანდემმაც შექმნა ეს თეატრი და ის სიტყვა, რომელ სიტყვასაც დღეს ახალციხეში მესხეთის თეატრი ამბობს. მინდა მივმართო და დავამშვიდო ჩვენი მაყურებელი და დავაწყნარო და ვუთხრა ერთი რამ, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი საქმის გაკეთებას იმ ფარგლებამდე და იმ დონემდე, სანამ გვეყოფა და გვეყოფა ენერგია და ყველაფერი გვეყოფა იმისთვის, რომ არ ვაგრძნობინოთ ჩვენი შიდა პრობლემები ჩვენს მაყურებელს. ჩვენმა მაყურებელმა არ იგრძნოს ის, რომ რაღაცა ნიუანსების გამო მაყურებელს დავაზარალებთ. ესე ასე არ იქნება, უბრალოდ ჩვენ თუ რამეს დავაპირებთ, მე პირადად იდეა მქონდა ასეთი და შინაგანად ვფიქრო, მე თუ რამეს დავაპირებ, თუ მსგავს რამნაბიჯს გადავდგამ, რომ მე თქვათ რადიკალურ ზომებზე წავალ ან არ წავალ, მე ამას გავაკეთებ სცენიდან აუცილებლად. მე ჩემს მაყურებელს სპექტაკლზე მოსულ მაყურებელს სპექტაკლის შემდეგან დაწყებამდე ან საერთოდ ფოიეში დავხვდები და იქ აუხსნი, რომ დღეს არ გვაქვს ასეთი სიტუაცია, ბოდიშს მოვუხდი, გავაგებინებ, გავარკვევ სიტუაციაში, რომ ჩვენზე არ დაწყდეთ გული და იმასაც შეპირდები, რომ რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს ეს ყველაფერი. ასე რომ ჩვენი მაყურებლის გარეშე ჩვენ არცერთი ნაბიჯის გადადგმას არ ვაპირებ და თუ რამეს დავაპირებთ, აუცილებლად ეცოდინება ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი არ იმსახურებს ჩვენგან ესე ზერელე დამოკიდებულებას, ანუ როდესაც ბილეთს ყიდულობს და მოვიდეს და უცებ აღმოჩნდეს, რომ თეატრი გაფიცულია და სპექტაკლებს ერთი მსახიობი ან ორი მსახიობი აღარ თამაშობ და მის გამო სპექტაკლი მოიხსნა. ასე არ იქნება, ასე არ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქი არ იმსახურებს ამას. და არ ჩვენი მაყურებელი, რომელიც ხუთლარს და შვიდლარს და რაღაცა თანხას ჯიბიდან სხვა რაღაცას აკლებს და ჩემს სანახავად მოდის, მე მსგავს რამეს ვერ ვიკადრებ უბრალოდ. და ამ შემთხვევაში ჩემი ბოლო კითხვა იქნება, მინისტრმა თქვა რომ უნდა დაელოდოთ მოთმინებით, როდესაც შეიძლება ის ვითარება რა ვითარებას შეცვლადეთ საუბრით ბოდიში. მაინტერესებს როდემდე აპირებთ ამ ლოდინს და თუ გაქვთ რაიმე გეგმა ახლა მომავალში ამასთან დაკავშირებით? როგორც ვიცი, სადღაც ალბათ სექტემბრის ბოლოს, უკვე სექტემბრის ბოლოა, ოქტომბრის პირველი წვეებში, როგორც ჩვენმა ხელმძღვანელობამ ჩვენ განგვიცხადა, გვითხრა, რომ აი ამ სექტემბერში, სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის პირველ კვირაში უნდა გადაწყდეს ჩვენ ჩაგვსვამენ თუ არა მომატებული ხელფასების ნუსხაში, ბიუჯეტში, რომ ოქტომბრის თვიდან უკვე მომატებული ხელფასი ავიღოთ.
ველოდებით ამ პასუხს მოთმინებით, როგორც ველოდებოდით სექტემბერში, როგორც ველოდებოდით აგვისტოში და მარტიდან მოყოლებული ესე დაველოდებით სექტემბრის ბოლომდე, ოქტომბრის დასაწყისში, თუ რას გვეტყვის ჩვენ სამინისტრო. აი სამინისტროს პასუხისგან გამომდინარე, მე უკვე ცალკე გაცნობებ თუ რა ღონისძიებები გვექნება. უბრალოდ ჩვენს შიგნით გვინდა დაალაგება, დალაპარაკება, რომ ესე ერთი და ორი კაცის ხუშტურია არ დაემსგავსოს და არ იფიქრონ, რომ მანუჩარ გოგოლაურის ხუშტურია და ვინმე ამ პოლიტიკური ამბავი არ მიაწებოს ამ ყველაფერს, ან რაღაცა პირადი ინტერესი. ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერზე დავილაპარაკებთ, მოვაწყობ დასის შეკრებას. მოწვეული მსახიობები არიან ძალიან ბევრი და გასული არიან და უბრალოდ ძალიან იშვიათად გვიხდება ხოლმე, თუ სპექტაკლი და რეპეტიციები არ არის ერთად ყოფნა. და როცა შევჯერდებით ცალკე, აი ესე როგორც ინფორმით, როგორც მე თქვენ გითხარით წეგან, ინფორმით რაღაცა ჩამოყალიბდებით და ჩვენ ნაბიჯს გავაგებინებთ საზოგადოებას. თუ არა და გავაგრძელებთ მუშაობას და თავდახრილები მოვითმენთ, იქნება ვიღებ რამე ლუკმა გადმოგვიგდოს. სხვა ვარიანტი არ აქვს. ალო, მანიჩარი, ჩვენს მაყურებელს სააბაში შევახსენებ, რომ დასასრულს მივახლო და გადაცემა. საუბრობდით მესხეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში არსებულ პრობლემებზე, მინისტრ თეატრულიკიანის განცხადებაზე, რომ ამავე თეატრის მსახიობები, ასე ვთქვათ, არიან უმადურები და ნაწილი შანტაჟის ენით საუბრობს. ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ ამავე თეატრის მსახიობი მანუჩარ გოგოლაური ყავდა სტუმრად. მადლობა მანუჩარ, პირველ რიგში. მადლობა თქვენ, რომ ამ თემის გამო დაინტერესდით. მადლობა და ნახვამდის. ნახვამდის.